მინდა საქართველოს მივულოცო ღვინის ეროვნული დღე. მოგეხსენებათ, რომ ღვინო არის ქართველი, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ამ დღის აღნიშვნა, იმიტომ რომ 8000-წლიანი ისტორია სადღაც უნდა იყოს ასახული და ერთი დღე, გამორჩეული დღე მნიშვნელოვანია, რომ აღენიშნება. მადლობა მინდა გადავხადო ამასთან დაკავშირებით ბატონ პრემიერს. დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს ღვინის მნიშვნელობას საქართველოსთვის, კიდევ ერთი შესაძლებლობა არის მეღვინეებისთვის, რომ ფართო აუდიტორიას, ფართო საზოგადოებას გააცნონ თავისი პროდუქცია, კიდევ ერთხელ შესაძლებელი არის, რომ სხვადასხვა ფორმატში ღვინოსთან დაკავშირებით იყოს განხილვები, მსჯელობები, როგორც დღეს ხდება კონფერენციაზე და ერთობლიობაში ეს დღე კიდევ ერთხელ იყოს მიძღვნილი ღვინისთვის, ღვინის პოპულარიზაციისთვის და განსაკუთრებით საქართველოში ღვინო არის განსაკუთრებული ცხოვრების წესი, ღვინო არის განსაკუთრებული თანამეგზური ქართველობის და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ასე გამორჩეულად აღინიშნებოდეს ხოლმე.